Pedineba aris megobrebi, ochahi, shvilebi, mati kargat qopna. Ise vikva ra, chem qolas didi shishi aris saqvareli adamianis sudat qopna, imtoro jamteloba mefikro qolaze mishnelovania chven chovrebashi da qolaze meta damas unda gauptkhildet. Sakutar tavshi ekhla მაღიზიანებს თქო ვერ გეტყვი, მაგრამ იყო დრო, როცა მაღიზიანებდა ჩემ თავში ის, რომ არ ვიყავი მეტად გაბედული, რაღაცების უკან ვიხევდი ბევრ ამის ცხოვრებაში, მაგრამ გადავლახე და ზოგადად ვფიქრობ, რომ ადამიანს თუ რამე აღიზიანებს თავის თავში, აუცილებლად უნდა იმუშაოს ამაზე და ყოველი შემდეგი დღე უნდა იყოს წინ გადადგმული ნაბიჯი როგორც პიროვნულში, ასევე ნებისმიერ მიმართულებით. სხვებში მაღიზიანებს მე როიციანეს, მაგრამ მე ვარ მაგარი. ჩემთვის ღმერთი არის ყველაფერში. რა ვიცი, ჩემთვის ადამიანი ადამიანებში არის ღმერთი და პირველ რიგში ადამიანს ვსვენ, პატივს ყოველთვის ესე ვიყავი და ყოველთვის მიკვირდა და როდესაც ადამიანები პატივს სცემდნენ შენობებს და პატივს არცემდნენ ადამიანებს. Mama ce-mi rog, o să Bașo, bași, aga să mă umpare, da? Și-am scoat zaliat. Mi smeri, aga mă umpare. Tot de sa-ți armin, dar o adam, eu nebst, că eu limbi vopin. O să și-am scoat și aru uit cuvânt. Sigurul lui Aris, aveți cura dreba, cap trilba, egal, sigurul. Ყველაზე ბედნიერი ვიყავი, როცა ერთიანობა ქონდა ოჯახში, ისე მამა ჩემი ცოცხალი იყო, მაშინ ვიყავი ყველაზე ბედნიერი. რისი ნიჭი მსურს რომ ქონდეს და მთელი ცხოვრება მინდოდა, რომ პიანოზე დაკვრა შემძლებოდა. დღესაც მინდა, რომ პიანოზე დაკვრა ვიცოდე. ბავშვობა შეხოთაშორის დავდიოდი და 7-8 წელს ვიყავი, რომ დავიწყე სიარული, ძალიან მომწონდა და გლანში, უბანში ვიღაცა მითხრა, რომ გოგოების ის არისო. Sacraviu, da, imi smeri agarvi, ali da, zam tschweni, ai cine kit hoze, aș rodi și exo poza zimeta, eham tschweni, iar arvi, ali pienus, dar vi se uligali. Ce mi s-a părut ca sartu biaris, pe gusta mă și mi-a gurit tani, da, da, rame, tangui, anu gaudi, var, sam sa huridan, am și tu și tapidan, rame mi-a gurit, m-a canit, șuit, calac și seigur. Ჩემ ყველაზე დიდ მიღწევად მიმაჩნია ის, რომ აი ეხლა სადაც ვარ, ჩემით მოვიდი და მიმაჩნია, რომ ძალიან ძალიან გამიმართლა ცხოვრებაში, ისეთი ადამიანების გარემოცვაში მოხვდი, ვინ ჩემი შრომა დაინახა და ეს არის ჩემი ოჯახი არჩარიულო იმ ნაბიჯების გადადგმაში, რაც გადავდგი აი დღევანდელ დღემდე მოსკოვში. მარტოობა. Ჩემი საყვარელი საქმიანობა რაც არის იქ ვარ. მოსახლეობასთან ურთიერთობა ყოველთვის ფიქრობდი, რომ ბევრ ადამიანთან ურთიერთობა ბედნიერებას მომიტანდა და ვიპოვე ჩემი საქმე საბოლოოდ, რამოდენიმე სამსახური გამოიცვალა და მე მგონი იქ ვარ სადაც უნდა ვიყო. ხინკლის ჭამა მიყვარს ჩანგლით და მაგრად მიტოვე. მგონია რომ შეურწყობას ვაყენებ და ამიტომ სუხები ვჭამ. Ჩემი პირველი მოგონება არის გლდანში. მოკლედ ესე იყო, რომ ისტორიის მასწავლებელმა გითხრა, თამარ მეფე დაკრძალეს ბევრი ოქროთი და დღემდე არ იციან სად არის დაკრძალული და უბანში გვეგონა, რომ ჩვენ უბანში გლდანში 25 კორპუსთან იყო დაკრძალული და ვთხრიდით და ვეძებდით და ეგ არის ჩემი პირველი მოგონება ბავშვობის. Dostoevski, Herman Hesse, Guram Dochanashvili. Ჩემი საყვარელი ლიტერატურული გმირი არის თოლია ჯონათანი ლივინგსტონი. ისტორიულ ფიგურასთან ვაიგივებ თავს, ვერ გეტყვით, მაგრამ ფორმულირება ცოტა შევცვლი და გეტყვით, ვის მინდა, რომ ოდნავ მაინც მიუახლოვდე
ჩემი ქვეყნის იგივე სიყვარულში და იგივე იმ საქმეებში, რაც მას აქვს გაკეთებული, ეს არის ჩემთვის მისაბაძი ადამიანია, მე რა პოსტავა და ფიქრობ, რომ ადამიანებისაც უნდა მიბაძო. Aris mera Kostava da vechtebodi rom mas odna mains miwakhloebodi chemi gaketebuli sakmebit am kveqnis tsinashi. Tsageba. Chemi tskhovebis devizia sheuzlebeli araferia. Latviashi vtamoshobdi fegul tsinjebze tsamiqvanis Polonetis ert-ert qolaze ძლიერ კლუბში ლეგია ვარშავაში, რომელიც იმ დროს, ეს 2011 წელი, იმ დროს მოსკოვის სპარტაკს მოუგო და ჩემპიონთა ლიგაზე გავიდა. იქ ჩავედი სინჯებზე და იმდენად სერიოზულად არ მიუდექი საკითხს, როგორც უნდა მივდგომოდი და ამის გამო დავემშვიდობი იმ გუნდს, მაგრამ შეიძლება ეს უკეთესიც არის, იმიტომ რომ შეიცვალა ჩემი ცხოვრების გზა და დღეს ვარ იქ, სადაც უფრო კომფორტულად გრძნობ თავს, ვიდრე ფეხბურთში გრძნობდი. Თავიცინოთ აღარ გავიგოთ. არ ვიცი ხა რამდენად საიდუმლოა ეს, მაგრამ მე მგონი ყველა მიცის, რომ ქნაში კოტე მოიგო.